მოგის არ მივიწვით უფასოდ ელემაყურებლებო, ჩვენ ვაგრძელებთ ჩვენს მაუწყებლობას სტუდია MGF 24-ზე. წამყვანები მე მარია ვახტანგიშვილი, ბატონი თეიმურაზ ბობოხიძე და ქალბატონი კატრინ ჰუსენი. დაპირებისამებრ გთავაზობთ სიახლეებს საფრანგეთის და საქართველოს შესახებ. გილოცავთ ყველას ახალ წელს. მოგილოცავთ ჩვენ ელემაყურებლებს, ყველას ჩვენ მეგობრებს. ვიცხოვრობენ საფრანგეთში, საქართველოში, საბერძნეთში და მთლიან მსოფლიოში. ჩვენ თანამემამულეებს, რომლებიც ასევე არიან საქართველოდან წასულები და იქიდან გვიჭერენ მხარს, სადაც მარია. გილოცავთ ახალ წელს, მიულოცავთ საქართველოს, საფრანგეთს და თქვენ საბერძნეთს და ყველა მსოფლიოს მოსახლეობას მიულოცავთ ახალ წელს. ამას ასგვეთქვით ახლა საფრანგეთის შესახებ. ახდებოდა ახალი. და მოგახსენებთ, რომ ახალი წლის დადგომა ცოტა უჩვეულო იყო წელს პარიზში. გამომდინარე იქიდან, რომ გათვალისწინებული იქნა მოსახლეობის უსაფრთხოება და არანაირი ფეიერვერკი არ გასროლა არც პარიზის შუაგულში და არც ეიფელის კოშკთან. საქართველოში ფეიერვერკებიც იყო, ძალიან ცივი ფეიერვერკებიც იყო, ვინაიდან მოსახლეობამ შეიძინა. დაშავდა სამოთხოფოში მოხდა ბევრი პატარა ბავშვი სულწმუნებით და ძალიან ცუდი ფაქტები იყო. ჩვენ მაგალითად ჩვენი ორგანიზაცია, პოლიტიკური ორგანიზაცია მამული აუცილებლად დასვა სამსახიტს, რომ მომავალ წელს ესეთი საშიში ფეიერვერკები რომ არ უნდა გაიყიდოს მოსახლეობაში, ვინაიდან არ იციან მათ გამოყენების წესი და უნდა აიგზავნოს მხოლოდ და მხოლოდ სახელმწიფოს პრეროგატივა და ფეიერვერკები მხოლოდ სახელმწიფოს შემთხვევაში უნდა იყოს. მე არ ვიცი საფრანგეთში ფეიერვერკები როგორ არის და საბერძნეთში ამ საკითხებთან დაკავშირებით. ნუ საფრანგეთში ფეიერვერკი, რაც არის ფეიერვერკი, რა თქმა უნდა, უკვე ჩვენ ხარისხზე გვაქვს საუბარი. საშიში არ არის ფეიერვერკი, არის როცა საშიში არის, როცა არის უხარისხო, ხო, შემოტანილი. აა მე მაგალითად ერთმა დაწერა ვარ დავსახელებ ჩემ ახლობელმა, თქვა შეიძლება ფეიერვერკი იყო ძალიან ხარისხიანი, მაგრამ ძაფი სადაც უნდა იყოს ძაფსა მეორე ხდომა მოუკიდო წინა გაისო და სიმართლეში თუნდაც უკინანიესო და ძაფი სადაც მოიკიდო და ამიტომ მთელი ეს ფეიერვერკი მოხდა მასთან სახში. მომიამაგრა უკან მოხდა ამ ფეიერვერკის გასულა. ესე იგი ამასაც არ თავის მნიშვნელობა შეიძლება ხარისხიანი იყოს, მაგრამ რამდენად არის ეს ახსნილი მოსახლეობისთვის, ხო? რამდენად კითხულობენ ამ ინსტრუქციას. მაგალითად მე აი რა ბავშვს აუფეთ და ხელში 4 თითი მოწყვეტა 20 ვიცეთ და მოხდა საავადმყოფო. აი ეს საავადმყოფოთ ახლა ახალ წელზე და მოდით საბერძნეთის წარმომადგენელთან გადავიდეთ, რომ როგორ ხდება იქ რა ტრადიცია არის საბერძნეთში ახალ წელთან დაკავშირებით. საბერძნეთი წელს ახალ წელს საკმაოდ კარგი იყო, რა თქმა უნდა. როგორც ყველა ქვეყანას თავის ტრადიციები აქვს, ასევე საბერძნეთში ყოველ წელს სახში ვდგავთ ნაძვისხეს და გემს. კიდე საბერძნეთში ამზადებენ ტრადიციულ ტკბილეულს, რომელსაც ჰქვია მელამოტარნა და კურამძიანა. საფრანგეთში უმეტესობა გარეთ ხდება ახალ წელს, შობას უფრო ხდებიან სახში. ახალწელს გარეთვდებიან და რაც ტრადიციული ყველა კუთხეს და მისი სხვადასხვა ტრადიციული სამზარეულო აქვს, მაგრამ ძირითადი მაინც არის ინდაურით მომზადებული. საქართველოში მოიხსენებათ თავისუფლების მოედანზე, ვაფხების მოედანზე იყო დიდი კონცერტები, ფეიერვერკები და ძალიან ლამაზი სახალხო ღამე იყო, თქვა ჩაფუთი მასაც ვისაუბრე. ჩვენთან მოიხსენებათ, რომ არის ტრადიციული საცივი, ქართული სუფრა და გოზინაყი. ასევე საქართველოში არის ჩიჩილაკი და მაწვისხე. ორივე ძალიან ლამაზია, ეს ქართული ტრადიციებია და ამ ტრადიციებს მიიღებენ საქართველოს მოსახლეობა. უმეტესი საქართველოში 90% ხდება სახლში, ოჯახთან ერთად და შემდგომ ხდება მეკვლეობა. მეკვლეობა არის საბერძნეთში. ძალიან მნიშვნელოვანი ტრადიცია. გავაგრძელებთ მასში. წინა
წლის მოვლენების გამო, რაც ტერაქტებს შეეხება, საფრანგეთი ნამდვილად საჭიროებს გარკვეულ რეფორმებს და ამისათვის მმართველ პარტიასა და პრეზიდენტს, ყოფილმა პრეზიდენტმა ნიკოლა სარკოზიმ, ჰოლანდს წარუდგინა კონსტიტუციის რეფორმის სახე, რომელიც სავალდებულოა, რომ გადადეს საფრანგეთში, რასაც სავალდოდ ჰოლანდი დათანხმდება. განიხილოს, ვინაიდან მას წინასაარჩევნოდ აუცილებლად ჭირდება მოსახლეობის ხმები. სწორედ ამ მოვლენების გამო საფრანგეთის საბაზო სამსახური აანონსებს, რომ კომერციის თვალსაზრისით შემცირდა მოგება, რაც შეადგენს 3 მილიონ ევროს. ჩვენ ახლა ფაქტობრივად იქ პოლიტიკაზე გადავიდით, ტერაქტები და ონას მოუწოდა ყოფილმა პრეზიდენტმა გარკვეული ცვლილებები. ძალიან კაია, როცა ყოფილი პრეზიდენტი და ამჟამინდელი პრეზიდენტი საფრანგეთში ესე კარგად თანამშრომლობენ ერთმანეთთან. იმედია ჩვენს მივალთ იმ დონეზე, რომ ჩვენი პრეზიდენტები ერთმანეთს არ დაუწყებენ დაპირისპირებას, რომ უქარებს პირიქით, უნდა ითანამშრომლონ, ამ თანამშრომლობით უფრო მეტ საქმეს გააკეთებენ, მეტი უკეთესად წავა სახელმწიფო საქმე, უნდა ავიღოთ მაგალითი საქართველომ ევროპის და და არა იმით, რომ თქვა დაიჭირო ერთმანეთი, დააპატიმროთ, თუ რამე კარგი გააკეთა წინა პრეზიდენტმა, უნდა ტაში დაუკრათ და ახლანდელმა პრეზიდენტმა, როგორც არის ფაქტია. ნიკოლა სარკოზი მე მახსოვს, როცა წინა პრეზიდენტი იყო და სარკოზი გახდა პრეზიდენტი, საფრანგებს აქვთ ესეთი ტრადიცია, არის თავი, სადაც ერთმანეთს ხვდებიან, ხელს არჩევენ და ამ თაღთან და გადასცემენ მართველობას. სარკოზი არ შეხვდა წინა პრეზიდენტს, უარი განაცხადა მასთან ამ თაღთან შეხვედრაზე და გადაწყვეტილების გადაცემაზე. ხარ არ მახსოვს წინა პრეზიდენტის დამავიწყდა რომ თავზე არ მომზადებული არ მოვედი შირაკი ხო ჟაკ შირაკი და სარკოზიმ შეთქო მოინანია ეს იმიტომ რომ მისი გამოსვლა იყო რომ მე დღეს დანოფორო მე არ მივედი პრეზიდენტთან და არ მე ბატები არ ვეცი ხო, აი ესეთი შეცდომები იმედია არ დაეშვება საქართველოში რაღაც გარკვეულ ტრადიცია ჩამოყალიბდება და კარგი იქნება. კაია ბრძანოფლება მოხდა ყოველგვარი ძალოტანების გარეშე გადაცემა არჩევით მოხდა საქართველოში ყველაფერი, მაგრამ იმედია ამასაც ჩვენი მომავალი პრეზიდენტები, პრემიერ-მინისტრები და ყველა გაითვალისწინებს. რაც შეხება საქართველოში პოლიტიკური ასპარეზს წინა წლისას, მოხდა ძალიან ბევრი თავრობაში ცვლილებები, ყველაზე საკადრო ცვლილებები იყო, წავიდა ასევე პრემიერ-მინისტრი, გადადგა, მან განაცხადა, რომ შეუსრულა ჩემი როლი, მივიღე ძალიან ბევრი კარგი საქმე გააკეთა, კიდევაც ვიზა ლიბერალიზაცია ბოლო იყო მისი, რაც ძალიან კარგად და ლამაზად წარიმართა მისი ხელისუფლების პერიოდში. ნახოთ ახლა ახალი პრემიერ-მინისტრი როგორ გაუძლება შემდგომ საქმეს. კულტურა. საფრანგეთის ყველა ქალაქი ცნობილია შესანიშნავი კლუბებითა თუ სხვადასხვა გასართობი დაწესებულებებით და რა თქმა უნდა ახალგაზრდებისათვის უამრავი კლუბები. ასეთ დიჯეები ხდიან უფრო საინტერესოს თავისი შემოქმედებით. ამისათვის საფრანგეთში იხსნება იანვრის მიწურულს ქალაქ უადიეში დიჯეების მოსამზადებელი ცენტრი, რომელიც ყოველწლიურად 70-მდე მოსწავლეს აზიარებს ამ ხელოვნებას. ჩვენ ვეთანხმებით ასეთ გადაწყვეტილებას, რადგან ყველა სფეროში საჭიროა შესაბამისი განათლება ჰქონდეს და მოყვარულის დონეზე შეუძლებელია რაიმე ხარჯზე ვიმშელოთ. სხვა შორის, რაც შეეხება მაღაზი კულტურასთან დაკავშირებით, საქართველოში ძალიან ბევრი ხარჯს მიდებია და საინტერესო ჩამოყალიბდა ეს ტრადიცია. ფაქტიურად ღამის თბილისში უფრო ლამაზია ესე ვიტყვი, ვიდრე დღესით, იმიტომ რომ მოხდა ესე რომ გავედით და დავთვალიერეთ ღამის თბილისში, ღამის კლუბები დავთვალიერეთ, სიცოცხლე მიდის ძალიან ჩქეფს სიცოცხლე. სწავლა და კულტურას რაც შეეხება საქართველოში პოლიტიკური ორგანიზაცია მამულის ინიციატივით იყო დასმული ერთ-ერთი საკითხი საქართველოში მცხოვრები საქართველოს მოქალაქეები არიან, მათ გადასახადი ჰქონდათ
ხოვეწლიურად საჯარო სკოლებში. ჩვენი ინიციატივით მოხდა ამ საკითხის წამოწევა, მივწერით განათლების სამინისტროს და ეს საერთოდ გაუგონარია, ხა ამიტომ ქართველები რომ მიდიან იქ აღარანაირად საახტერებს ევროპაში და სხვა. მაგრამ არის უნდა მოწოდა რომ და გადაეხადა. მაგრამ ესე მოხდა რომ განათლების სამინისტრო მინისტრმა და ყველა მიიღეს ეს ჩვენი ინიციატივა და შესაბამისად გააუქმეს, შეაჩერეს ეს გადასახადები, მადლობას უხდი რომ დროულად მოხდა. ეს არის სწორედ ეს თანამშრომლობა სახელმწიფო პარტიასთან და არა ჩვენ ოპოზიციაში არ ჩაუდეგთ რაღაც საკითხებს. ეს არის თანამშრომლობა ის რომ უნდა გაკეთდეს სახელმწიფოსთვის კარგი და მიიღეს დროულად ეს გადაწყვეტილება რომ სადაც 500 ბავშვამდე იყო და შეაჩერეს ეს გადასახადები. რაც შეეხება საფრანგეთში არ ვიცი, ალბათ ეგაც საბანეთში ერთი რაღაცა მეტყვი ჩემ დღემდე არ გამიგია, რადგან ჩვენ ეგეთ კანონები არ აქვს. მგონია არც ჩვენ დავიგებდით თუ ახლა არ ჩავთვით თუ ყატმის შურს ყატმის კონდა პირადად გადასახადი და კიდე გამომდინარე ჩვენც რომ დავიგებ შეიძლება თვითონ სამინისტრომაც არ ეცოდა ეს თავის დროზე ამიიღეს თქვა იქ წინა ხელისუფლებამ და ყოველ შემთხვევაში აქ დღევანდელმა ხელისუფლებამ მიიღო საჭირო ზომები. აუგზებოდ სოციალური გამოკვლევები. ამ კვირის გამოკითხებს თუ გადახედავთ საფრანგეთში, რა თქმა უნდა, პოლიტიკის შემდეგ გამოვლინდა, რომ საფრანგეთი შაის ძაფის გამოყენებისათვის მე-19 ადგილზე დგას. რაც ძალიან აშნობებს, აშფოთებს დიზაინერებს და თვლიან, რომ დრო უფრო მეტად იყენებდნენ შაის ძაფს სხვადასხვა საცმლისთვის მოდელების შესაქმნელად, ვიდრე ხელოვნური, რაც ჯანმრთელობისთვის მაღლებელია. აი სულ ჩალეცაბზეა საუბარი. ესე იგი ჩვენი დიზაინერები უფრო ჭვიანები არიან და უფრო ძლიერები, იმიტომ რომ ჩვენთან უფრო ჩალეცაბს უფრო იყენებენ. მოსახლეობაც ჩალეც მატერიის შეკერ დასაცმელზე არის უფრო დიდი მოთხოვნილება, ფასებიც უფრო ძვირია, შეწყალესიც უკეთესია, ჯანმრთელობისთვისაც და საქართველოს უფრო კარგი ყოფილა საქმე. ესე რომ ჩვენ ვაგრძელებთ ასევე სხვა სიახლეებით საფრანგეთიდან. წინა წელს ლას-ვეგასში ჩატარდა ასეთი გამოკვლევა, რომ ოჯახებში მოსახლეობას დაუმონტაჟდათ სპეციალური მოწყობილობა ღილაკირის დაჭერის შემთხვევაშიც მოხდებოდა პოსტალიონის გამოძახება ბინაზე. ამისათვის მათ აღარ სჭირდებოდათ გადაადგილება წერილებისა თუ ამანათების გასაგზავნად. ამ პროექტმა გაამართლა. საფრანგეთმაც ჩაატარა ეს უკვე ამ ორიგინალური მეთოდით გამოკვლევა და დადგინდა, რომ მისაღები იყო საფრანგეთის მოსახლეობისათვის. და აღნიშნულ ღილაკებს უკვე მალე ყველა ოჯახს დამონტაჟებენ. ასევე კომპანია Samsung-მა გაითვალისწინა თავისი მომხმარებლების ეს მოთხოვნილება და შემდეგ მაცივის მოდელზე, სადაც ეკრანია ჩამონტაჟებული სხვადასხვა აპლიკაციები, ამ ინდი შეტყობინების გაგზავნა რადიო, ფოტოების გაგზავნა და სხვადასხვა ფუნქციებით. ასევე იქნება დაჭერის შემთხვევაშიც ღილაკის სპეციალური მოწყობილობა არის დაჭერის. ტელევიზორი არ იქნება ჩამონტაჟებული. მე უფრო ტელევიზორი მაინტერესებს ჩამონტაჟებული. ბაცოში იქნება ჩამონტაჟებული ღილაკი, რომელიც დაჭერის შემთხვევაში პოსტა და სხვადასხვა. დიახ, ანუ ტელევიზორი, რომელიც ტელევიზორც უნდა იყოს. უფრო მისაღები იქნებოდა. ალბათ საქართველოსშიც მოხდება ესეთი რაღაც, მიზუნებს ხელისუფლება, რომ ვთქვათ, უკეთესი იქნება ყველაფერაც. ხო. ხო, მაგრამ ტელევიზორს გაითვალისწინო, ეს უკეთესია. ხო, ტელევიზორში თქვა ხარ ისე. ესე, ამაში ფასები საქართველოსში ტექნიკის ფასი არის ძალიან ძვირი და საფრანგეთში როგორ არის? აღნიშნული არის ეს მაცივარი იანვარში რომ გაიყიდება საფრანგეთში ღირება. მოდი მაცივარს თავი დავამატოთ, ხო ტელევიზორი იქნება ძალკე, კონდიციონერი, რაღაცა. მოიხოთ საფრანგეთში როგორ არის ფასი? ანუ ეს საერთოდ იწყება თქო თანამედროვე ტელევიზორის ფასი. არ არის საფრანგეთში ძვირი, ამ აღარ არის ხშირად გამიკეთებია მე.
და არ არის ძველი საქართველოს. ანუ ფიქრობ რომ საქართველოს უფრო ძველი. საქართველოს ტექნიკა არ მხოლოდ ასაცმელი, იგივე საკვები. ხო, და შეიძლება ხალხთან განსხვავებაც იყოს. არა, ხარისხი ცოტა უნდა განსხვავდება. ესე იგი, ჩვენთან უფრო მაღალ ხარისხიანია და იმიტომ ის ძველი. არა, ჩვენ ისე უფრო დაბალ ხარისხიანია და ძველია. დიახ, დიახ. ხო. Ну ჩვენ ქართველები ყველაფერს ამტანები ვართ, იმიტომ რომ ჩვენზე არ მოქმედებს ცუდი, ჩვენ საკვები ესეა, იმუნიტეტი გამომუშავებული გვაქვს, ხო? ვიტან ყველაფერს, რასაც ფრანგები და ბრაზილები ვერ აიტანებენ, იმას ქართველი იტანს. ასე რომ ხედავ ჩვენ რა მოგვიყვანს. ოდესმე მოკლედ მოკლედ. ხავარცელოთ. Да, ти როგორც გულით. А, не думаю, да уфтус. Ну, დღეისათვის სულ ეს იყო ჩემს ხელით არსებული ინფორმაცია. მადლობას მოგახსენებთ ყურადღებისთვის. А, ამიტომ დავაბრუნე. Да, мне было где ახალი რა გქონდა საქართველოს. А, საბუთზეთან ხომარო ხომ ახალი ინფორმაცია. Ваме да сасхе тут мне ხომარ არის. ჯერ ეს წელი ახლა დაიწყო და ამიტომ ახალი წელი არ ჯერ არის. ეს წელია, ეს რატომ არის? მაი წითელი მაიმუნის წელი. აა, წითელი მაიმუნის წელი ყოფილა. Ну, и მეტია. ყველასთვის თანსოფლიოთვის ეს მაიმუნის წელი კარგი იქნება. და მაიმუნი როგორც გაწონასწორებული და დიპლომატი, ალბათ უკეთესი წელი იქნება და წონასწორებაა. ბალანსი არ დაიგრძნობა სოფლი ბალანსი. და იმედია მალე მიიღებენ უკვე ყველა სახელმწიფო პარლამენტი და პრეზიდენტი დაამტკიცებს საქართველოს ეროლინგალიზაციას. მე თუმცა უცხო საფრანგეთი და საბერძნეთი ჩვენი მეგობარი ქვეყნებია და აუცილებლად პირველები მიიღებენ ამ გადაწყვეტილებას. დიდი მადლობა დამაყურებლებს დღევანდელი ყურადღებისთვის, მადლობას მოახსენებთ და მეძნერ ახალწელს ისურვებთ. მადლობა ახალწელს ყურადღებისთვის. ერთი რაღაცა მინდა შეგიკითხოთ კიდე. საქართველოს ორჯერ აღნიშნოთ ახალწელს ხოლმე და ხეთა როგორ არის? მაგალითად 14 იანვარს ვარ კიდე ახალწელი. ჩვენც ასევე. ხო, ცოტა. ხო, ფრანგები? კარგი. საქართველოს და ბერძნები. ალბათ. ახალწელს.